თუ ბინის შეძენას საინვესტიციოდ გეგმავ, მნიშვნელოვანია ერთი რამ კარგად გაიაზრო. ყველაზე დიდ მოგებას ის იღებს, ვინც ლოკაციის პოტენციალს სხვებზე ადრე ხედავს. X2 დეველოპმენტის მშენებარე პროექტი Riverfront Residency მდებარეობს დიდუბეში, ყურის მარცხენა სანაპიროზე, ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად განვითარებად ნაწილში. ეს არის სივრცე, სადაც მულტიფუნქციური გარემო და თანამედროვე ინფრასტრუქტურა ფაქტობრივად ახლა იქმნება და ამ პროცესის მთავარი ინიციატორი თავად X2 დეველოპმენტია. როდესაც დეველოპერი მხოლოდ მშენებლობით არ შემოიფარგლება და მთლიანად ავითარებს უბანს, იქმნება დამატებითი ღირებულება, რომელიც დროთა განმავლობაში მნიშვნელოვნად აისახება ქონების ფასზე. ეს ნიშნავს, რომ შენ უბრალოდ ბინას კი არ ყიდულობ, არამედ შედიხარ პროექტში, რომელიც თავად ზრდის საკუთარ საბაზრო ღირებულებას. მსგავსი მიდგომა პირდაპირ აისახება შენ სამონაგებზე. მშენებლობის დაწყებიდან მის დასრულებამდე უძრავი ქონების ღირებულება საშუალოდ 30-40%-ით იზრდება, ხოლო გაქირავების შემთხვევაში ბინა წლიურად თავისი ფასის დაახლოებით 8-10%-ს გამოიმუშავებს. გააკეთე გონივრული ინვესტიცია Riverfront Residence-ში, პროექტის ყველაზე პერსპექტიულ ეტაპზე. ეს არის შესაძლებლობა, რომელიც დღეს სწორ გადაწყვეტილებად, ხოლო ხვალ რეალურ ფინანსურ მოგებად იქცევა.